და გადავიდეთ შაბათის კურიერის მთავარ თემაზე. ლაზიკა. საქართველოს ისტორიული ზღვისპირა მხარის გარდა ეს სახელი უკვე კიდევ ორ რამეს აღნიშნავს. ქართველების მიერ შექმნილ სამხედრო მანქანას და ახალ ქალაქს, რომელიც სწორედ ქვეყნის ამ უძველეს ტერიტორიაზე, შავ ზღვასთან უნდა აშენდეს. ლაზიკა დაახლოებით აი ამ ტერიტორიაზე უნდა განთავსდეს, ანაკლიასა და ყულებს შორის. თუმცა ეს უკვე დიდი ხანია ცნობილია, მაგრამ რა დატვირთვა ექნება ქალაქს და როგორი იქნება ლაზიკა? პირველი პროექტები უკვე მზად არის და თქვენ მათ დღეს პირველად ნახავთ. პორტი, აეროპორტი, ტურისტული ზონა, ბიზნეს ცენტრი, საცხოვრებელი სივრცე. ქალაქის გაშენების გამოცხადებიდან 4 თვის შემდეგ ლაზიკას დაგეგმარების პირველადი პროექტი უკვე არსებობს. მომავალი ქალაქის ტერიტორიაზე უკვე მოსამზადებელი სამუშაოები იგეგმება. გრუნტის შესწავლა და ტექნიკური გზების გაყვანა უახლოეს პერიოდში დაიწყება. აქ შენდება დიდი ქალაქი, თანამედროვე მოწყობილი, ბულვარი, ყველასი დაღლია, დაგეგმილია. ახალი ქალაქი, როდესაც შენდება, ყოველთვის ძალიან დიდი ინტერესი იწვევს. მხოლოდ რამდენიმე ქვეყანაში, განვითარებად ქვეყნებში, დღეს მსოფლიოში არის ესეთი ტიპის პროექტები. გამოიწვია ინტერესი უკვე ამ ეტაპზე, როგორც ამერიკიდან, ბრიტანეთიდან, ასევე აზიის ქვეყნებიდან. უკვე ცნობილია, როგორი იქნება ქალაქის ურბანული დაგეგმარება. პირველია თავისუფალი ეკონომიკური ზონა, სადაც გაივლის რკინიგზა. პორტთან კი, რომელიც ამ ზონას მოემსახურება, შავი ზღვისპირეთის ყველაზე ღრმა სანაპიროა, რაც იმას ნიშნავს, რომ ლაზიკას პორტში უპრობლემოდ შევლენ დიდი ტანკერებიც. ბიზნეს ცენტრი, ქალაქის ამ ნაწილში ბანკები, ოფისები, საგამოფენო და კულტურული სივრცე 3 მილიონი კვადრატული მეტრის ფართობზე განთავსდება. ლაზიკას ტერიტორიის დიდი ნაწილი დაეთმობა საცხოვრებელ ზონას, რომელიც რამდენიმე კატეგორიად დაიყოფა. A კატეგორიაში მრავალსართულიანი კორპუსები აშენდება. B სივრცე რამდენიმე სართულიან საცხოვრებელ სახლებს დაეთმობა. ყველაზე დიდი C კატეგორია იქნება, სადაც კერძო სახლები აშენდება. D სექტორი რეკრეაციული ზონაა. როგორც პროექტის ავტორები ამბობენ, ლაზიკა იქნება მწვანე ქალაქი ველური ბუნების პარკით ქალაქის ცენტრალურ ნაწილში. სანაპირო ზოლს დაიკავებს მაღალსართულიანი უმაღლესი სტანდარტის სასტუმროები, რომელსაც აქ ცნობილი მსოფლიო ბრენდების წარმომადგენლობები აშენებენ. იქნება მართლაც ფინანსური ცენტრი მთელი რეგიონისათვის და რეგიონში ამ შემთხვევაში ჩვენ არ გულისხმობთ მხოლოდ სამხრეთ კავკასიას, ჩვენ გულისხმობთ შავი ზღვისპირეთს დაახლოებით 1000 კილომეტრის რადიუსში გულისხმობთ ამ შემთხვევაში მოცვას ტერიტორიის და გვინდა რომ იყოს ეს ფინანსური, სავაჭრო, ლოჯისტიკური, სატრანსპორტო და სხვა ტიპის ცენტრი. რა თქმა უნდა, სახელმწიფო იქნება პირველ რიგში, ანუ ჩვენ დავიწყებთ ამ პროექტის რეალიზებას, თუმცა ვფიქრობთ, რომ ძალიან დიდი ინტერესი უნდა გამოიწვიოს ამ პროექტმა ინვესტორების მხრიდან და ძირითადი გათვლა სწორედ ამაზე ხდება, რომ გლობალური საინვესტიციო კომპანიები, ყველაზე დიდი საინვესტიციო კომპანიები მოვიზიდოთ საქართველოში. გლობალური საინვესტიციო კომპანიების დაინტერესებას ქვეყნის მთავრობა ლაზიკაში ლიბერალური ეკონომიკური პოლიტიკის გატარებით გეგმავს. დაბალი გადასახადების, სრულყოფილი ინფრასტრუქტურა და ხელსაყრელი გეოგრაფიული მდებარეობა. ეს კომპონენტები ექსპერტების აზრით ლაზიკას ბიზნეს სექტორისათვის განსაკუთრებულად მომხიბლოს გახდის და ქვეყანას ახალ სატრანზიტო მნიშვნელობას შესძენს. იდეის ავტორები ამბობენ, რომ ლაზიკის მშენებლობის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია ქვეყნის ზღვისპირეთის განვითარება და დეცენტრალიზაცია. როგორც ამბობენ, საბოლოოდ ლაზიკა თბილისის სიდიდის ქალაქად უნდა იქცეს. ეს უკვე განსხვავებული ტიპის ქალაქი იქნება, აქ უკვე სხვა მუშახელზე და სხვა სტილის ეკონომიკურ ურთიერთობებზეა საუბარი. ამას მოსახლეობა გარკვეულად დასაქმდება, დარჩება, ვთქვათ, არ წავა უცხოეთში, არ დაიძრება თბილისისკენ ამ მსხვილი ინდუსტრიულ ქალაქებისკენ. ქალაქის გეოგრაფიული მდებარეობა ხელსაყრელია ავიამიმოსვლისთვისაც. ლაზიკიდან თვითმფრინავით 2 საათში იქნება შესაძლებელი მოსკოვში, კიევში, სტამბოლში, ათენში, ქაიროში, იერუსალიმსა და სხვა საერთაშორისო ინდუსტრიულ მეგაპოლისებში ჩასვლა. ის ფაქტი, რომ ქალაქის მშენებლობა დაუსახლებელ ადგილზე იწყება, ინვესტორებს საშუალებას აძლევს ახალი ინფრასტრუქტურა საკუთარ ბიზნეს თავად მოარგონ. ეს არის ფაქტობრივად ცარიელი ტერიტორია, რომელიც აუთვისებელია, ანუ აქ დამატებითი ხარჯი ინვესტორების თვალსაზრისით ამბობ, რომ გამოისყიდო ტერიტორია კერძო მესაკუთრეებისგან, გადააკეთო არსებული, ვთქვათ, ლანდშაფტი, დამატებითი ხარჯები გარდა ტერიტორიის შეძენისა, ვთქვათ, არ არის. ვინც ვერ მოერგო, ვთქვათ, ფოთში და ბათუმში ვერ შეიძლება თავის დროზე რაღაც ფართი ან გაუჭირდა ან არ უღირს,
აქეთ უფრო გაცილებით უფრო იოლად, იაფად და უფრო მიზიდულად მოახდენს აღნიშნული ტერიტორიის ათვისებას. ანაკლია ყულებს შორის ახალი ქალაქის დაარსება ამ ტერიტორიის აფხაზეთთან სიახლოვემაც განაპირობა. ქალაქი ოკუპირებულ ტერიტორიასთან იმდენად ახლოს მდებარეობს, რომ იქ მცხოვრები მოსახლეობა პრაქტიკულად რეალურ დროში ადევნებს თვალს მშენებლობის პროცესს. ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში ემზარ ჯგერენაია მიიჩნევს, რომ ამ ქალაქს დიდი შანსი აქვს თავისი ლიბერალური ეკონომიკური გარემოთი ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოსახლეობისთვისაც საინტერესო გახდეს. ყველაზე მეტად ესმით რუსეთის კოლონიზაციის სიმძიმე, აბსოლუტურად ყველა. როცა ისინი ამბობენ რუსეთში ისეთი მიდგომა აფხაზების მიმართ, რომ ფულს დახმარების სახით რო აძლევენ, ძირითადად ურიგებენ მას პენსიების და ხელფასების სახით. ანუ არ აძლევენ საინვესტიციო ფულს, არ აძლევენ საშუალებას განვითარდეს. რეალურად იქ არც ეკონომიკა არის, არც არაფერი. ვფიქრობ, რომ აი ამაში ჩვენ რაღაც ჩვენი ადგილი უნდა ვიყო. სოფლიოში თავისუფალი ქალაქების აშენების პრაქტიკა რამდენიმე ათწლეულია არსებობს. შენჟენშიც, რომელიც ჰონკონგთან ახლოს მეთევზე და პატარა დასახლებაზე აშენდა, დღეს ჩინეთის ერთ-ერთი მთავარი ინდუსტრიული ცენტრია. ქალაქის გაშენება 1980 წელს დაიწყო. დღეს შენჟენი რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული თავისუფალი ეკონომიკური ზონაა. სოფლიოს მასშტაბით არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ტენდენცია ახალი ქალაქების შექმნის, იქედან გამომდინარე, რომ ინფრასტრუქტურული საკითხები ყველაფერი იწყება ნოლიდან. შესაბამისად გაცილებით მარტივია დაგეგმა განვითარების, გაცილებით უფრო ეფექტურად ხდება ხოლმე ასეთი ქალაქების განვითარება და რაც ყველაზე მთავარია, უახლოესი 2000 კილომეტრის რადიუსში მსგავსი ტიპის პროექტი არ არის არსად განხორციელებული. ფოცსა და ანაკლიას შორის ახალი ქალაქის დაარსების შესახებ პირველი განცხადება გასული წლის დეკემბერში თავად ლაზიკას იდეის ავტორმა, პრეზიდენტმა სააკაშვილმა ზუგდიდში სტუმრობის დროს გააკეთა. გადავწყვიტეთ, რომ ანაკლიის გაგრძელებაზე ანაკლიასა და ყულებს შორის დავაფუძნოთ ახალი დიდი ქალაქი, რომელსაც დავარქვევთ ლაზიკას. და იქნება მთავარი სავაჭრო, კომერციული და ეკონომიკური ცენტრი დასავლეთ საქართველოს და მთავარი ცენტრი ჩვენი შავ ზღვაზე. ჩვენი ლაზიკა და ანაკლია. ზუგდიდი, ლაზიკა, ანაკლია, ხედავთ რომ სამკუთხედია ემბორი შიფრული და ეს გზა უკვე ლაზიკიდან, ანაკლიიდან ლაზიკისკენ გადავდივართ სქილი რომ შენობას ვიწყებთ უკვე. პირველი სამუშაოები ახალი ქალაქის ასაშენებლად მაისიდან დაიწყება. ჯერჯერობით თანხები ლაზიკას ტერიტორიამდე მისასვლელი ინფრასტრუქტურის გასამართად გამოიყო. მაისში დაიწყება ლაზიკამდე მისასვლელი საავტომობილო გზებისა და ხიდების მშენებლობა. უმეტეს შესწავლა მიდის, პირველადი სამუშაოები ჩვენ უკვე ჩავატარეთ. და ეს სამუშაოები არის მისასვლელი გზები, ტექნიკური გზები ნაგებობებთან, რომლის მშენებლობა უნდა დაიწყოს. იქნება ძალიან ლამაზი ბულევარი, ცენტრალური ქუჩა იქნება, რომელიც პირსის მეშვეობით დაუკავშირდება ზღვას. იქნება რამდენიმე საკმაოდ საინტერესო მონუმენტის და ნაგებობას. ქალაქის ბიზნეს ცენტრი დაახლოებით 8 წელიწადში 2020 წლისთვის ამუშავდება. მანამდე კი ხელისუფლებას დიდი და რთული სამუშაო აქვს ჩასატარებელი. ლაზიკას იდეით ინვესტორები უნდა დააინტერესოს. ამისათვის უკვე შექმნილია ქალაქის გეგმის ვირტუალური 3D ვერსია, რომელიც უკვე ნათარგმნია რამდენიმე ევროპულ და აზიურ ენაზე. ჩინეთის